იუნისების მხარდაჭერით თბილისის მასშტაბით ჩატარდა სტუდენტური ფესტივალი, რომელშიც ჩვენ დასველებმა მივიღეთ მონაწილეობა და გადავიღეთ ფილმი „გზაჯვარედინი“. Ჩვენი ფილმი არის 4-წუთიანი მოკლემეტრაჟიანი, რომელიც ეხება მატერიალურად უზრუნველყოფილ და ქუჩაში მომუშავე ბავშვებს. საზოგადოებაში არსებობს აზრი, რომ ქუჩაში მომუშავე ბავშვები წარმოადგენენ პრობლემას, მაგრამ ჩვენ ფილმში ეს ყველაფერი ჩანს საპირისპიროდ. Რაც შეეხება პიანერ ფილმს და იუნისეფის ურთიერთობა, ჩვენ ძალიან მეგობრული ურთიერთობა გვაქვს. Ჩარშან მათ ტრენინგზე ბავშვთა უფლებების დაცვის შესახებ ბევრი პიანერ ფილმი დაესწრო. ჩვენი ფილმი იყო SMS-ი, რომელიც შეეხება და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს. Zogadet ჩვენ პიანერ ფილმში ყოველთვის ვცდილობთ, რომ აქტუალურ თემებს შევეხოთ, განსაკუთრებით ისეთ, რაც ბავშვებსაც აწუხებს და აქედან გამომდინარე, ალბათ ძალიან დიდი ხნის მეგობრობა გვაკავშირებს UNICEF-თან. Მე ავირჩიე 202 საჯარო სკოლა, სადაც უსინათლო ბავშვები სწავლობენ. ესენი არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები. შიგნით ფილმის მუშაობის დროს ძალიან ბევრი პრობლემა იყო, თუმცა მეცადეთ ამ ფილმში წამოგვეწია ყოველდღიური პრობლემები, რაც ისინი აწყდებიან და თუ იმ გამოეხმაურება მას და რაღაცა შეძლებს, რომ გაუადვილოს, შეუქმნას ადაპტირებული გარემო, ჩვენ კმაყოფილები ვიქნებით.